აჭარის მთავრობის ხელმძღვანელის თორნიკე რიჟვაძის განცხადება. მოგესალმებით, ცვლილება გვაქვს აჭარის მთავრობის სტრუქტურაში და შემადგენლობაში მოგეხსენებათ, რომ მიიღეთ გადაწყვეტილება არსებული განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროდან ცალკე სამინისტრო ჩამოყალიბებული იყო აჭარის კულტურის სამინისტრო, რომელიც დამოუკიდებლად გააგრძელებს ფუნქციონირებას. აჭარას ნამდვილად აქვს უდიდესი პოტენციალი კულტურის სფეროში, შესაბამისად მიზანსრულად ჩავთვალეთ, რომ კიდევ უფრო ეფექტიანად მომხდარიყო ამ სფეროს გაძლიერება. ბოლო წლებში არაერთი მიღწევა გვაქვს კულტურის მიმართულებით და დარწმუნებული ვარ, ეს მომავალშიც გაგრძელდება. მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ახალი სამინისტროს ხელმძღვანელი მინისტრი ქალბატონი ელისო ბოლქვაძე, რომელსაც ჩვენი საზოგადოება ძალიან კარგად იცნობს. ქალბატონი ელისო ბოლო წლების განმავლობაში მოღვაწეობდა საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტში, ის გახლავთ კულტურის კომიტეტის ხელმძღვანელი, ასევე ის გახლავთ იუნესკოს მშვიდობის ელჩი. მას განათლება მიღებული აქვს კონსერვატორიაში, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში, ასევე პარიზის უმაღლეს სახელოვნებო სკოლაში. ის გახლავთ დამფუძნებელი შავი ზღვის საერთაშორისო ფესტივალის და დარწმუნებული ვარ, მისი ხელმძღვანელობით კულტურაში არაერთი პოზიტიური დადებითი სიახლე გვექნება აჭარაში. ასევე მე მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ მაია ხაჯიშვილს, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში კულტურის სფეროს ხელმძღვანელობდა. მინდა მადლობა გადაუხადო მას გაწეული სამუშაოსთვის და იმ შედეგებისთვის, რაც გვაქვს. ქალბატონი მაია გააგრძელებს კულტურის უკვე გამოყოფილი სამინისტროს შედეგად, როგორც განათლების, ასევე სპორტის სამინისტროს ხელმძღვანელობას. მინდა ქალბატონ ელისოს მიუძღვა წარმატებული უსვლა. ძალიან დიდი და განსაკუთრებული მადლობა მინდა, რა თქმა უნდა, ჩვენს გუნდს გადავუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ჩვენს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს და რა თქმა უნდა ბათუმი, აჭარა ეს არის ის რეგიონი, რომელსაც აქვს უდიდესი პოტენციალი და სადაც კულტურა იქნება ყოველთვის იყო და ეხლაც იქნება ძალიან განვითარებადი. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გავაკეთებთ ძალიან საინტერესო პროექტებს, გავაგრძელებთ ამას ყველაფერს, იმიტომ რომ ბევრი რამ უკვე გაკეთებული იყო და მინდა აქვე მადლობა გადავუხადო ქალბატონ მაიას, უკვე სამინისტროს გაყოფის პროცესში დიდი მონაწილეობისთვის, გაწეული სამსახურისთვის. მე უკვე როგორც კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც 4 წლის განმავლობაში ვიყავ პარლამენტში, ძალიან დიდი გამოცდილება იყო ეს ჩემთვის საჯარო სამსახურში მოღვაწეობის და ძალიან კარგად ვიცი თუ რა აქვს, რა მნიშვნელობა აქვს კულტურა ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი გუნდისთვის. გუნდი არის აუცილებლად მობილიზებული იმისათვის, რომ კულტურა ეს იყოს უწყვეტი განვითარება, კულტურა იყოს ჩვენი ქვეყნის გუშინდელი დღე, დღევანდელი და ხვალინდელი დღეც და ეს იყოს ასე ვთქვათ ხაზი, გამჭოლი ხაზი იმისათვის, რომ ჩვენს ახალგაზრდებსაც მიეცეთ საშუალება, რომ მუდმივად იყვნენ შემოქმედებითი ზრდის პროცესში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბათუმი, რა თქმა უნდა იყოს მსოფლიო რუკაზე, კულტურულ რუკაზე. ეს ჩვენ ერთად მივახციეთ უკვე და ბათუმს მიენიჭა იუნესკოს შემოქმედებითი ქალაქების სტატუსი. ასევე ბათუმის ფესტივალი არის იუნესკოს უწყვეტი ასე ვთქვათ ქუდის ქვეშ მოქცეული და ჩვენ გავაგრძელებთ რა თქმა უნდა იუნესკოსთან და სხვადასხვა ორგანიზაციებთან მუშაობას შემდეგისთვის, მაგრამ მთავარი ჩვენთვის რჩება ის, რომ კულტურა მივიდეს ყველგან, ყველა სოფელში, ყველა ქალაქში და ყველას ჰქონდეს ახალგაზრდებს ჰქონდეს აუცილებლად შესაძლებლობა თავიანთი ნიჭის გამოვლინების და რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ტალანტი და სახელოვანი ადამიანი გავზარდოთ. მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ და ბედნიერი ვარ, რომ ჩემს ბათუმს ისევ დაუბრუნდი. აკეთებთ. დიდი მადლობა.